პარლამენტში ადამიანის უფლებების დაცვის 2016-2017 წლების სამთავრობო სამოქმედო გეგმის შესრულების ანგარიში მოისმინეს. დოკუმენტი საანგარიშო პერიოდში საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვის მდგომარეობის გაუმჯობესების მიზნით სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის სისხლის სამართლის მართლმსაჯულების გაუმჯობესების, ეფექტიანი მართლმსაჯულების სისტემის ჩამოყალიბების, პენიტენციური დაწესებულებებში მყოფ პირთა უფლებრივი მდგომარეობის გაუმჯობესების, წამებისა და არასათანადო მოპყრობასთან ბრძოლის, ქალთა უფლებრივი მდგომარეობის, ბავშვთა უფლებების, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დაცვის, რელიგიური ეთნიკური უმცირესობების დაცვისა და სხვა მიმართულებით მიღწეულ პროგრესზე არის შექმნილი. ეს განცხადება მთავრობის ადმინისტრაციის წარმომადგენელმა გააკეთა, როგორ აფასებს ანგარიშს უკვე არასამთავრობო სექტორი. ამის შესახებ ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრის ერთ-ერთი პროგრამის დირექტორი თამთა მიქელაძე უპასუხებს მაესტროს კითხვებს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით თამთა, დიდი მადლობა, დრო რომ დაგვითმეთ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. თამთა, თუ შეიძლება თქვენი შეფასება ამ ანგარიშთან დაკავშირებით, რამდენად დაცული იყო 2016-2017 წლებში ადამიანის უფლებები იმ ჩამონათვალში, რომელიც მე უკვე წარუდგინე მაყურებელს, საინტერესოა თქვენი შეფასება და რამდენად სწორადაა ასახული მოვლენები ანგარიში? პირველ რიგში, ალბათ უშუალოდ ანგარიშს და მასთან დაკავშირებულ პოლიტიკურ პროცესს უნდა შევეხო. მიუხედავად იმისა, რომ 2014 წელს საქართველოს მთავრობამ მიიღო ადამიანის უფლებების დაცვის სფეროში ერთიანი ეროვნული სტრატეგია, რომლის საფუძველზეც პერიოდულად ხდება სამთავრობო გეგმების შემუშავება და უნდა ითქვას, რომ ამ პროცესზე კოორდინირების ვალდებულება უწყობათ შორის საბჭოს აქვს აღებული, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს და მასში სათათბირო ხმით ადამიანის უფლებებზე მომუშავე ორგანიზაციები თუ ინსტიტუციები, მათ შორის სახალხო დამცველია წარმოდგენილი. სამწუხაროდ, თავად სამოქმედო გეგმების შემუშავების და შესრულების პროცესი ვერ გახდა ის ეფექტური, რეალური, მონაწილეობითი პოლიტიკური პროცესი, რომელიც ადამიანის უფლებების სფეროში სახელმწიფო პოლიტიკას კიდევ უფრო მეტად გააძლიერებდა და მის კოორდინაციას უზრუნველყოფდა. დღეს პარლამენტშიც მიმდინარეობს. კონკრეტულად ხარვეზებზე თუ შეიძლება, რატო ვერ გახდა ამ პროცესის შედეგის მომტანი? კონკრეტული ხარვეზები, ქალბატონო თამთა, თუ შეიძლება. ზუსტად ამ ნაწილზე გადავდიოდი. ალბათ ამის მიზეზები არის პირველ რიგში პოლიტიკურ ნებაში, იმიტომ რომ მაგალითად უწყებათ შორის საბჭო 2016 წლის შემდეგ არცერთხელ შეკრებილა და სწორედ ის, რომ სახელმწიფოს ქონოდა ერთიანი სისტემური ხედვა ადამიანის უფლებების მმართველობის პოლიტიკის გაუმჯობესების და ეს არ ჩანდა და ამოდროულად მან არ შექმნა შესაბამისი პლატფორმები ამაზე დისკუსიისთვის, რაც ყველაზე პრობლემურია და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი მათ შორის არის ის, რომ ამ პროცესზე საპარლამენტო ზედამხედველობა არის საკმაოდ სუსტი. დღევანდელი მოსმენის ფარგლებშიც თქვენ ნახავთ, რომ სხდომას მხოლოდ ორი ან რამდენიმე დეპუტატი ესწრებოდა და პრინციპში თავად მთავრობის წარმომადგენლებს, შესაბამისი სამინისტროების წარმომადგენლებს მოხსენებები არ გაუკეთებიათ. ამიტომ თავად მოსმენა საკმაოდ ბიუროკრატიული და ფორმალური პროცედურით წავიდა. საინტერესო იყო ის, რომ ადამიანის უფლებათა კომიტეტმა წელს ჩვენ მოგცა ჩრდილოვანი ანგარიშების წარდგენის და ზეპირ მოსმენაში მონაწილეობის შესაძლებლობა, მაგრამ მაინც სწორედ იმის გამო, რომ არსებითად ეს პროცესი გახდა ბიუროკრატიული პროცესი, ვთქვათ, ეს ჩვენი ეს მონაწილეობაც ამ კუთხით მან ვერ გააძლიერა პროცესი. ჩვენ რამდენიმე წუთის წინ მოვისმინეთ მთავრობის წარმომადგენლების განცხადებები საქართველოში სოციალური დაცვის სიღარიბის თუ იგივე ბავშვთა უფლების დაცვის მიმართულებით, თუმცა უნდა ითქვას, რომ თავად ადამიანის უფლებათა სამოქმედო გეგმაში სოციალური უფლებების მიმართულების სახელმწიფოს მიერ აღებული ვალდებულებები და სუსტია. ჩვენ წლების განმავლობაში ლაპარაკობთ სოციალური უფლებების გაძლიერების და მათი პოლიტიზირების აუცილებლობაზე, თუმცა ის არსებული ეკონომიკური პოლიტიკის პირობებში ეს საკითხები, როგორც წესი, ყურადღების მიღმა რჩება და დღის წესრიგიდან განდევნილია. ჩვენ ასევე ვილაპარაკეთ მართსაჯულების, პროკურატურის და სასამართლოში მიმდინარე რეფორმებზე. რა თქმათვის, კარგად არის ცნობილი, თუ რამდენად კრიტიკულად დგას დღეს სასამართლო დამოუკიდებლობის თუ საპროკურორო დამოუკიდებლობის საკითხები და ეხლა მიმდინარე სოციალური პროტესტებით სწორედ ამ კუთხით არსებულ გამოწვევებზე, პოლიტიკურ კორუფციაზე თუ ცალკეულ ინტერესთა ჯგუფების მიმართ ხელისუფლების ლოიალობაზე უთითებს.
უნდა ითქვას, რომ ჩვენ ყველა თავისთან დაკავშირებით ჩილოვანი ანგარიშების აღდგენა ვერ მოახერხეთ. EMC აქტიურად ილაპარაკებს თანასწორობის პოლიტიკის მიმართულებაზე, მათ შორის რელიგიის თავისუფლების კუთხით არსებულ მდგომარეობაზე. უნდა ითქვას, რომ თანასწორობის მიმართულებით სახელმწიფო პოლიტიკა კიდევ უფრო პრობლემურია, იმიტომ რომ ის, ასე ვთქვათ, საჯარო რიტორიკის, დისკურსის დონეზეც კი სათანადოდ აღიარებული არ არის სახელმწიფოს მიერ. ჩვენ წლების განმავლობაში ვხედავთ პროგრესს რელიგიის თავისუფლების მიმართულებით და ის გამოწვევები, რომელიც ამდენი ხნის განმავლობაში დაგროვდა, ან რომელთა დაკავშირებითაც მათ შორის სამოქმედო გეგმაში ითქვა, რომ გარკვეული გაუმჯობესებები იქნებოდა, სახეზე არ გვაქვს. და ამავდროულად კვლავ ფორმალისტურია და სუსტი ეთნიკური უმცირესობების ინტეგრაციის პოლიტიკა და სამწუხაროდ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა ისეთი მაკონსოლიდირებელი ნარატივი შექმნა, რომელიც განსხვავებულ რელიგიურ და ეთნიკურ ჯგუფებს არსებულ პოლიტიკურ სისტემაში მონაწილეობის და ინკლუზიის შესაძლებლობას და ასეთ მინიმუმ სიმბოლურ დონეზე ასეთი განცდის არსებობა შეუქმნიდა, რომ არ ვილაპარაკოთ რეალობაში მათ პოლიტიკურ და სოციალურ მონაწილეობაზე. ჩვენ ხედავთ იგივე LGBT ადამიანების მიმართ პოლიტიკური ინსტრუმენტალიზების ძალიან მძიმე მაგალითებს და მათ შორის მე გავიხსენებ ქალბატონი იუსტიციის მინისტრის მიერ რამდენიმე ხნის წინ იმედის ეთერში გაკეთებული განცხადება, როცა მან მარცხაჯულების სფეროში არსებული კრიტიკული კითხვები და კრიტიკა, რომელიც არსებობს სამინისტროს მიმართ, მან გადაფარა ტრანსგენდერ ადამიანებზე ლაპარაკით, როცა თქვა, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები მას სწორედ იმიტომ აკრიტიკებენ, რომ სამართლებრივი სქესის სამართლებრივი აღიარების პროცედურები ან რეფორმები არ გაატარა მან, რაც კიდევ ერთხელ არის სწორედ LGBT ადამიანების და უფლებების პოლიტიკური გამოყენების და ინსტრუმენტალიზების მაგალითი, რომელსაც ხელისუფლება ძალიან ხშირად ძალიან მწვავე სოციალური თუ პოლიტიკური გამოწვევების გადასაფარად იყენებს. მე არ შემიძლია ძალიან მოკლედ